სტუმრებმა ანგარიში 3-0. ოსტინი შევიდა კარგად, ყორცნაჩიდლები ხსნიან ბურთს, ოსტინი მას ერთი მეტოქე ყავს, არ შეიმჩნია, შევიდა ბონდარიძე. ცრუ მოძრაობები, ტყორცნა ვერ ჩააგდო, თვითონ უნდა ეუფლა აცილებულ ბურთს, განმეორებით ტყორცნა ჩააგდო. ოსტინი, ლონდარიძე, საშუალო ორიანი და ჩააგდო ანგარიში მასპინძელთა შეტევა, ოსტინი. კარგად შევიდა, ტყორცნა ჩააგდო. კარგად ითამაშა დაცვაში, ჩაჭრა სტუმართა გადაცემა და გარიმები არ არის, მასპინძლები პირით ხაზიდან შემოიტანენ ბურთს თამაშში. ლონდარიძე ფარქვეშ, ორი ქულა. 14. აი ასეთი გახადა ანგარიში. თოთლაძე სამიანი თვე უპასუხა თოთლაძე. ობა შევიდა ტყორცნა ვერ ჩააგდო, ბრძოლა ბურთისათვის, ბურთი შონ მურს მიუვიდა, ტყორცნა და ჩააგდო მურმა. ძალიან ცოტა დრო დარჩა და ეცდებიან ბოლო შედეგიან შეტევას ლომაშვილი შევიდა ფარქვეშ, ტყორცნა და ჩააგდო. ლონდარიძე საუტანა პერიმეტრზე, ლონდარიძემ სამიანი არ ესრულა, შევიდა, ტყორცნა ვერ ჩააგდო, თვითონვე დაეუფლა აცილებულ ბურთს და კარგად შევიდა ოსტინი და ურთულე ხარაბაძე შევიდა ხარაბაძე, ტყორცნა ვერ ჩააგდო, მაგრამ ოსტინი აცილებული თოთლაძეს გამოუტანა, კვლავ ოსტინს დაურნეს, შევიდა ჩააგდო. თოთლაძე, შონ მური, ვერც შონ მური გამოირჩევა მაინდამაინც შედეგიანობით. თოთლაძე, ხარაბაძე, ახლა აქ თოთლაძეს ბურთი სამქულიანი გაუშვა, ჩააგდო თოთლაძე. ამ დროისათვის ყველაფერი წინა. ანგარიშზე 13 ქულა, 8 ქულა ილია ლონდარიძის ანგარიშზე, ორი ქულა ახლა დაუმატა და უკვე 10 ქულა. ლონდარიძე ხსნის აცილებულ ბურთს, იბრძვის ფარქვეშ და ჩააგდო. ისათვის ბოლო-ბოლო ბურთი მასპინძლებს რჩებათ. შონ მური ორიანი ჩააგდო 45, ვერც სტუმრები იაგდებენ სამქულიანს, კერძოდ ჰარკამი არაზუსტი იყო. აი იქ ლომაშვილი წინდელთა შეტევა, ლონდარიძე, ოსტინი სამიანი გაუშვა ოსტინმა და ჩააგდო. 50-47. ბრძოლა ბურთისათვის მასპინძლებს რჩებათ ბურთი. ოსტინი შევიდა კარგად, ტყორცნა და ჩააგდო. ეთა გადაცემა, ცრუ მოძრაობები, შევიდა შონ მური, ტყორცნა და ჩააგდო ორი ქულა. შონ მური ცრუ მოძრაობების კასკადი, მარტო ლონდარიძე კარგად დაუტრია და ჰოლცს ამოუტანა შონ მურს სამიანზე პერიმეტრზე და პერიმეტრიდან შონ მურში მეათე ნომრით ოსტინს შემოაქვს პირით ხაზიდან ბურთი, ლომაშვილმა სამიანი გაუშვა და ლონდარიძე. თოთლაძე, ლომაშვილი შევიდა და ურთულესი მდგომარეობით გადიან წინ. ლომაშვილი სამიანი ჩააგდო კაპიტ ხუთეულზე, მაგრამ ამ ორზე განსაკუთრებით. შონ მური ორი ქულა ანგარიში ამ დროისათვის ტაბლოზე. ლონდარიძე შევიდა კარგად, ტყორცნა და ჩააგდო. ურთულეთში კულმინაციას აღწევს, ცაცა ბოლო წუთი დაიწყება, ანგარიში თანაბარია ლონდარიძე. ცრუ მოძრაობა ლონდარიძისა და ორი ქულა. ეს ორი ქულა ჩაითვალა. ვერ გაბედა სროლა, სწრაფ შეტევაზე აქცენტი არ გაკეთა ოსტინი. ძალზე საჭიროა ეს შეტევა შედეგიანი იყოს, ორი ქულა. შონ მურს შემოაქვს დიახ, 17 და 2 მეთედი. როგორც ვთქვით, დრო არ შეცვლილა, აი ეს დროა დარჩენილი და ეს აქ მასპინძლებს შეტევისათვის ოსტინი. ალბათ ის შეეცდება დაამთავროს შეტევა, ტყორცნა და ჩააგდო! 4.3, ერთი წუთი და ხა მასპინძლები გადიან წინ. 4.3, აი ეს დროა ტაბლოზე დარჩენილი. სტუმრებს შემოაქვთ თავის ნახევრიდან ბურთი. კინგის შორეული სამიანი ვერ ჩააგდო და მასპინძლებმა გამარჯვებამდე მიიყვანეს აი ეს შეხვედრა ურთულესი მატჩი. 84.